ხალხო, ავარიაა, იტალიური არ ესმის და მაინც იქ დგას. ჭორიკანაა ჩვეულებრივი. უნდა რომ გაიგოს რა ხდება. აი კილომეტრების იქიდან დაინახა და გამოიქცა რა ხდებაო და დგას ახლა შუაში, აი რო არაფერ შუაში არ არის საერთოდ. აიმე, აი რას გებულობს აი აქ, რა ესმის ნეტა. მოკლედ ეს ქალი შეუვარდა ამ კაცს მანქანასთან ფაქტობრივად და ახლა იმ კაცს აბრალებს, როგორც ვხვდები, რომ შენი ბრალიაო და ეს პოლიცია მოვიდა ზუსტად წამებში აქ გაჩნდნენ და არ კვევენ რა ხდება. უბრალოდ გიო რა როლს ასრულებს აქ. ეგ არ ვიცი. გიო, გიო, რა შვები? დაეხმარე, გაარკვიეთ ყველაფერი? რა ქენი, გაარკვიე? ქალის ბრალია. აჰა. იტალიურად გაიგე ყველაფერი, რაც ილაპარაკეს, ხო? თქვა იმან შეაგინა მე მგონი იმ ქალმა. აჰა. ქალის ბრალი იქნება უეჭველი რა. აა. გასაგებია.